მეგობრებო, როგორც მე გითხარით, ეს არის იხვის ღვიძლი მომზადებული და რა ფასი აქვს ნახე, 90 გრამი 24 ევრო და 90 25. ეს არის 180 გრამი და 39 ევრო. ეს არის 320 გრამი და 59 ევრო. აი ყურე რა ფასები აქვს. ეს არის 320 გრამი 59 ევრო. ეს არის ღვიძლი, le foie du canard. Du canard? Canard? Okay. Ça c'est nature. Nature. Et ça c'est piment d'Espelette. Ah, ok. Avant j'ai travaillé à Bonpoussan alsacien à Drusenheim avec Frédéric. D'accord. Oui. Je fais beaucoup de canards comme ça. Oui. საინტერესოა ხო? ძალიან საინტერესო. ძალიან საინტერესო და აი ესეთი ლამაზი ატრაქციონები არის და ჩვენ გვიცავს ჟანდარმი ასევე დადიან რომ რამე ინციდენტი არ მოხდეს. მოკლედ აი ესეთი ფასები აქვს იხვის ღვიძლს, რომელიც მე მინდა რომ მომავალში თქვენ მოგიმზადოთ. ძალიან საინტერესო მოსამზადებელია და ძალიან ძვირადღირებულია იხვის ღვიძლი.